ლომორის ქუჩაზე ავტომანქანების სიმრავლის და გზის სივიწროვის გამო ავტომობილით გადაადგილება პრობლემას წარმოადგენს და ხშირ შემთხვევაში მძღოლების უკმაყოფილებას იწვევს. 2018 წელს განსახორციელებელი ინფრასტრუქტურული პროექტების ფარგლებში რუსთავის მერის დაკვეთით ლომორის ქუჩის გაგანიერება რეაბილიტაციის პროექტი დაიწყო. სამუშაოებს ტენდერში გამარჯვებული კომპანია გზატკეცილი პლუსი ასრულებს. ხელშეკრულების ღირებულება კი 1,126,090 ლარს შეადგენს. კომპანია სამუშაოს შესრულების ვადა 27 იანვრის ჩათვლით აქვს განსაზრული. რთული იყო, საშიშია, საერთოდ საშიშობას წარმოადგენს და სიფრთხილეთ დავდივართ რა, საერთოდ ძღოლებიდან. იგი საჭიროა. საჭიროა აუცილებლად. განიტვისეო, მანდ პრობლემები უკვე აღარ იქნება. რთული იყო აქამდე გადაადგილება. ძალიან რთული. ძალიან ერთი მანქანა რო დაზიანებული იყო და გაჭერებული იყო, ვერ ეცნებოდი გვერდს.